მეხუთე დღეარაც ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელის წარმომადგენელი კრისტიან დანიელსონი მართულ პარტიასა და ოპოზიციასთან შეხვედრებს აგრძელებს. გუშინ საღამოს კრისტიან დანიელსონი პარტია ქართული ოცნების ლიდერებს შეხვდა. შეხვედრაზე ფრაქციის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე, პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე და პოლიტსაბჭოს წევრი შალვა პაპუაშვილი იმყოფებოდნენ. მე კლავაც იმეც ვიტოვებ, რომ შეთანხმებამდე მივა ეს პროცესი. აქ რა თქმა უნდა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს აქვთ გადამწყვეტი როლი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი იმოქმედებენ ისე, როგორც ეს საჭიროა შეთანხმების მიღწევისათვის და დიალოგის წარმატებით დასრულებისთვის. ძალით რა თქმა უნდა, არავის არ ვეხვეწებით პარლამენტში შემოსვლას, თუმცა ის საკითხები, რაც პრეზიდენტ მიშელთან მათ დააყენეს, ავტომატურად მოითხოვს პარლამენტში ჩართულობას. კიდევ მართველი პარტიის წარმომადგენლებთან შეხვედრამდე კრისტიან დანიელსონი ოპოზიციური პარტიის ლიდერებსაც შეხვდა. მათი თქმით, შეხვედრის თემა კვლავ 6-პუნქტიანი შეთანხმება იყო, თუმცა ისინი დეტალებზე არ საუბრობენ. მოლაპარაკებათა პროცესი გულისხმობს იმას, რომ ყველა მხარე მზად უნდა იყოს კომპრომისებისთვის, მზად უნდა იყოს მოქნილობისთვის. დროს, ბოლო პერიოდის განმავლობაში ჩვენ ორი დღის წესრიგი არ ქონია, რაც ვამბობთ თქვენს წინ, ზუსტად იგივეს ვამბობთ შეხვედრის მაგიდასთან. ეს პოლიტპატიმრების თემაა, ეს არის რიგარეში არჩევნები და ეს არის უამრავი საკითხი, რომელიც ეხება ჩვენ ინსტიტუციონალურ განვითარებას. კრისტიან დანიელსონი ბრიუსელში 14 მარტს უნდა დაბრუნებულიყო, თუმცა იგი საქართველოში დარჩა და ქვეყნის პოლიტიკური კრიზისიდან გამოსაყვანად მხარეებთან შეხვედრებს აგრძელებს. იგი ქვეყანაში იქამდე დარჩება, სანამ შეთანხმება არ იქნება მიღწეული. მაქვს კონკრეტული ამოცანა პრეზიდენტ მიშელისგან დაკისრებული, რომ დაეხმარო მხარეებს მედიაციის პროცესში. თბილისში მიმდინარე მოლაპარაკებების პარალელურად ბრიუსელში პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი იმყოფება. გუშინ იგი ორჯერ შეხვდა ევროპული საბჭოს პრეზიდენტს შარლ მიშელს. ჯერჯერობით უცნობია, როდის დასრულდება კრისტიან დანიელსონის ვიზიტი. მართველი პარტია პრემიერ-მინისტრის ბრიუსელის ვიზიტის შედეგებსაც ელის და იმედი აქვს, რომ მოლაპარაკება წარმატებით დასრულდება.